მე ლაზარე იერუსალიმელი ქრისტეს შობიდან 1000 წლის შემდეგ გამოვიქეცი რა საკუთარი სამშობლოდან, თავი აღთქმული მიწის ქარებს შევაფარე. ბუნდოვანია იმ ადამიანების ბედისწერა, რომელთაც მიზნად ღვთის სამსახური დაუსახავთ. ჩვენს მახვილს უდანაშაულოთა სისხლი აწვიმს, მტერს ვჟლეტთ, სისხლი გვაწვიმს, ცხენების ფლოქვების, ადამიანების ყვირილის, გალავნის მორღვევის ხმა ისმის. გამაგრდით ძმებო, ლაზარე მოდის, მტკიცე, გაუტეხილი ფარით, კეთროვანების, უბედურების, ცოდვილების მცველი. მე დავიცავ ობლებს, ლაზარე მოდის. მე დავღვრის სისხლს, ლაზარე მოდის. მომისმინე ჩემო რჩეულო, მომისმინე ჩემო მემკვიდრე. პატივი ეცი შენს წინამორბედებს და ნიღაბი ატარე. ნიღაბი შენი სახეა. მას თუ დაკარგავ, ყველა სამიზნე გახდები. ვნებები დაითმინე. შენი სიცოცხლე არაფერია, მარადისობაში გაბნეულ ხაზებთან შედარებით. არავინ შეიყვარო, შენი ძმების და ჩაგრულების გარდა. შენ უნდა დაიცვა ისინი, ვისაც ხმა წაართვეს. იყავი ლაზარე, ლაზარე, მე ვარ. და თქვენ ამ ყველაფერს აკავშირებთ იმ ადამიანებს, ვისაც ძეძებთ?